საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენს მეცადინეობას. დღეს კვლავ ჩვენი გაკვეთილის თემა ექსკრეტორული ანუ გამომყოფი სისტემაა. დღეს ვისაუბრებთ კვლავ შარდის გამოყოფის რეგულაციაზე. ოღონდ ამჯერად უკვე ჰუმორულ რეგულაციას შევეხებით. ჰუმორული რეგულაცია, ანუ ჰორმონების გზით რაღაცა პროცესის წარმართვა. ჩვენ ამის შესახებ ასე თუ ისე წინამეცადინეობებზე უკვე ვისაუბრეთ, როდესაც შევეხეთ თავის ტვინის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ჯირკვალს ჰიპოფის. თავის ტვინში არსებულ ერთ-ერთ მნიშვნელოვან ჯირკვალს ჰიპოფის. Თუ გახსოვთ თქვით ასეთი რაღაცა, რომ ჰიპოფიზის უკანა ნაწილში გამოიყოფა ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერება ჰორმონი ვაზოპრესინი. ეს ვაზოპრესინი, გარდა იმისა, რომ მოქმედებს პერიფერიულ სისხლძარღვებზე და მათი შევიწროების გზით იწვევს არტერიული წნევის მომატებას, ამავე დროს მოქმედებს თირკმლის კლაკნილ მილაკებზე და თურმე ხელს უწყობს წყლის უკუშეწოვას სხეულში, ანუ წყლის რეაბსორბციას. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან მე გითხარით ასეთი რაღაც წინამეცადინეობაზე, დღეღამეში წარმოქმნილი პირველადი შარდის რაოდენობა სადღაც 150 ლიტრი შეიძლება იყოს. ეს რაოდენობა სითხის არ უნდა დაიკარგოს სხეულიდან, ჯერ ერთი ამდენი სითხე არც გვაქვს. მაგრამ ის, რომ ჭარბის სითხე, რომელიც გადმოვიდა პირველად ფილტრატში, უნდა დაუბრუნდეს სხეულს, უზრუნველყოფილია სწორედ ვაზოპრესინის საშუალებით. იგი მოქმედებს კლაკნილ მილაკებზე და უზრუნველყოფს წყლის უკუშეწოვას. რაც შეეხება მინერალური მარილების უკუშეწოვას, ეს უკვე ხორციელდება თირკმელზე და ჯირკვლის ქერქოვანი შრის ერთ-ერთი ჰორმონით, რომელსაც ალდოსტერონი ჰქვია. იგი უზრუნველყოფს ნატრიუმის მარილების უკან დაბრუნებას, თუ კი სხეული მის ნაკლებობას განიცდის. ეს რაც შეეხებოდა უკუშეწოვას, მაგრამ რატომ არის დაუშვათ, როდესაც ჩვენ მივირთმევთ მარილიან საკვებს და ამ დროს ბუწყურია და შარდის გამოყოფაც ცხადია შესაბამისად მომატებულია. ნატრიუმის იონები, როდესაც ხვდება ჩვენს სხეულში, იგი ირგვლივ წყლის მოლეკულებს მოითხოვს. ანუ ქიმიიდან თქვენ უკვე იცით, ამას ქვია ჰიდრატაციული გარსი. ანუ სუფრის მარილი, როდესაც განიცდის დისოციაცია სხეულში, იონების ირგვლივ არის ჰიდრატაციული გარსი. როდესაც თქვენ დიდი რაოდენობით მლაშე საკვებს მიირთმევთ, ცხადია, ნატრიუმის იონები ამ წყალს ირგვლივ შემოიხვევენ. მაგრამ ისინი ნახა ჭარბი რაოდენობითაა სხეულში, თირკმლების გზით აუცილებლად გამოიყოფა ფილტრატში, ანუ შარდში. შარდში, როდესაც ნატრიუმის შემცველობა არის დიდი, მაშინ უკვე წყლის უკუშეწოვა აღარ ხდება. ისევე როგორც დიაბეტის შემთხვევაში, შარდში ნახშირწყლების დიდი რაოდენობით გადმოსვლისას, თუ გახსოვთ, მე გითხარით, გამოყოფილი შარდის რაოდენობა იზრდებოდა, იმიტომ რომ შარდის კონცენტრაცია ამ შემთხვევაში იზრდება, კონცენტრირებული შარდის გამოყოფა შარდსავალი გზებით კი ცოტა ძნელია. ამიტომ წყალი რჩება საბოლოო შარდში. იგივე მექანიზმი ფაქტიურად ხორციელდება, როდესაც თქვენ მლაშე საკვებს მიირთმევთ. ანუ მარილი დიდი რაოდენობით გადმოდის ფილტრატში, ამიტომ წყალი რჩება ამ ფილტრატში და ნახა გამოყოფილი შარდის რაოდენობა მატულობს, ცხადია, მოთხოვნილებაც წყალზე ამ შემთხვევაში იზრდება. თქვენ გიჩნდება წყალზე მოთხოვნილება. იგივე ხდება, როდესაც თქვენ დაუშვათ სხვა რაღაცა მუშაობის შედეგად დიდი რაოდენობით დაღვრით ოფლს, საოფლე ჯირკვლების ინტენსიური მოქმედების შედეგად, იმისათვის რომ დაგიცვათ სხეულის გადახურებისაგან, კარგავთ დიდი რაოდენობით ოფლს და ოფლთან ერთად მარილებსაც. ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, გინდებათ წყალი, რადგან ამ დროს უკვე არა თირკმელების, არამედ საოფლე ჯირკვლების გზით გამოყოფილი წყალი და მარილები მოითხოვს შევსებას. სხვათა შორის, მინდა იცოდეთ, რომ როდესაც უდაბნოში მიდიან ექსპედიციაში, აბსოლუტურად მტკნარი წყალი არ მიაქვთ. ოდნავ მარილიანია ეს წყალი, რადგან ოფლთან ერთად დაკარგული ნატრიუმის იონები ორგანიზმმა აუცილებლად უნდა შეივსოს. ვინც ის იქნებოდეს, მე მოგიწიოთ საჰარის უდაბნოში ექსპედიციაში წასვლა, მაშინ ეს ინფორმაცია ნამდვილად გამოგადგებათ. ახლა რაც შეეხება გლუკოზას, იგი შარდში შეიძლება გაჩნდეს არა მარტო დიაბეტის შემთხვევაში, არამედ თუ კი წინა დღეს ინტენსიურად იმუშავეთ, ან თუნდაც დღევანდელ დღეს
ან დაბადების დღეზე უხვად მიირთვით ტკბილი საკვები. Რა თქმა უნდა, ამ ჭარბ ნახშირწყლებს ორგანიზმი ნაწილს ენერგეტიკული თვალსაზრისით გამოიყენებს, ნაწილს მარაგის სახით გლიკოგენად შეინახავს ღვიძლში, ნაწილს დაშლის და კიდევ სხვა პროდუქტების ან ორგანიზმზე ნახშირწყლების მოთხოვნის შესავსებად გამოიყენებს, მაგრამ რაღაცა ნაწილი ცხიმოვან ქსოვილათაც შეიძლება კი წავიდეს. Მაგრამ გარკვეული რაოდენობა, თუ კი ორგანიზმი ნორმალურად მოქმედებს, რა თქმა უნდა, შარცავალი გზებით გამოიყოფა გარეთ. Ასე რომ, თუ კი შარდის ანალიზის გასაკეთებლად წახვალთ, სასურველია წინა დღეს ისეთი კვების რეჟიმი დაიცვათ, რომ მეორე დღეს შარდის შემცველობა იმაზე მეტად არ იყოს შეცვლილი, რაც დაავადებას თან ახლავს. Ახლა რაც შეეხება ზოგადად შარცავალი გზების პათოლოგიებს, რამ შეიძლება გამოიწვიოს შარცავალი გზების დაავადებები? Შეიძლება ეს იყოს განპირობებული გარკვეული ინფექციებით. Თუ კი თქვენ დაუშვათ მუდმივად გაქვთ ინფექციის კერა ყელის არეში, როგორც არის დაუშვათ ანგინა, ქრონიკული ტონზილიტი, ან კბილებია გაფუჭებული და კარიესული მიკროფლორა პირის ღრუში. Რა თქმა უნდა, ეს მიკრობები სხეულში საჭმლისმომნელებელი ტრაქტით ხვდება და საბოლოო ჯამში გაციებას თუ დაერთო ყველაფერ ამას, შეიძლება თირკმელშიც მოხდეს და გამოიწვიოს იგანთებითი პროცესი. Გარდა ამისა, თუ კი ადამიანი არ იცავს ჰიგიენის ელემენტარულ ნორმებს, შეიძლება ამავალი ინფექცია შარდსავალით ავიდეს ჯერ შარდის ბუშტში, ხოლო შემდეგ თირკმელში და განვითარდეს დაუშვათ შარდის ბუშტის ანთება ან თირკმლის ანთება. Ну, სამედიცინო ენაზე ეს არის ან პიელონეფრიტი, ან ნეფრიტი, ან ციститი, ალბათ გაგიგიათ მშობლებიდან ეს დაავადებები. Რა თქმა უნდა, არც ერთი მათგანი სასურველი არ არის და აუცილებლად მოითხოვს ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკო თერაპიას, რომელიც ორგანიზმისთვის მოგეხსენებათ არც თუ ისე კარგია. Თუ გახსოვთ საჭმლისმომნელებელი სისტემის განხილვისას მე გითხარით, რომ ამ ანტიბიოტიკებს შეუძლიათ ორგანიზმისთვის სასარგებლო მიკროფლორის განადგურებას. Ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მივახმაროთ სხეულს დამატებით კიდევ ისეთი პრეპარატები, რომელიც ამ მიკროფლორის დაღუპვისაგან გადაგვარჩენს. Რაც შეეხება სხვა პათოლოგიებს, ეს შეიძლება იყოს მარილების ცვლის, ან ზოგადად ნივთიერებების ცვლის დარღვევის შედეგად წარმოქმნილი შარდკენჭოვანი დაავადება. Მინდა გითხრათ, რომ ნაღვლის ბუშტის კენჭებისგან განსხვავებით, შარდსავალ გზებში წარმოქმნილი კენჭები ცოტა უფრო ნაწიბურიანი, ამას თქვენ სურათზე ხედავთ და თუ კი გავითვალისწინებთ, რომ შარდსაწვეთის დიამეტრი 1 მმ-ია და კენჭი კი შეიძლება სადღაც 5 მმ-მდეც იყოს, ცხადია, ის არათუ ტკივილს გამოიწვევს ამ შარდსაწვეთში გავლისას. Თირკმელში წარმოქმნილი კენჭი თუ დაიძრა და წამოვიდა შარდსაწვეთში, არამედ მის დაზიანებასაც გამოიწვევს, რასაც მოყვება საშინელი ტკივილი. Ადამიანი ხშირად ამ ტკივილს ვერ უძლებს და შოკში ვარდება. Ამიტომ უპრიანია დაიცვათ ელემენტარული ნორმები, რომ დილით აუცილებლად დაცალოთ შარდის ბუშტი და ძილს და ლოგინს ამჯობინოთ ადგომა, გასვლა საპირფარეშოში შარდის ბუშტის დასვლა და თუ მაინდამაინც ძილი გძლებთ, შემდეგ მეუბრუნდეთ საწოლს. Радган эсец ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება გახდეს საბოლოო ჯამში ასეთი პათოლოგიის. Გარდა ამისა, კიდევ ვიმეორებ, ნივთიერებათა ცვლის დარღვევაც უწყობს ამას ხელს. Რაც შეეხება ელემენტარულ ჰიგიენას, სასურველია, რომ ხშირად ზაფხულში ხშირად მიიღოთ წყალი, რადგან სითხის კარგვა აუცილებლად მოითხოვს სხეულისთვის ამ სითხის შევსებას. წინააღმდეგ შემთხვევაში მოგეხსენებათ უჯრედში ვერც ერთი სასიცოცხლო პროცესი ნორმალურად ვერ წარიმართება. დღეს ჩვენ ამით დავამთავრეთ შარდგამომყოფი სისტემის განხილვა. Გმადლობთ ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.